ჰელსინკის კომისიაზე სალომე ზურაბიშვილისა და თინა ხიდაშელის გამოსვლა შეაფასეს პრემიერმა და პარლამენტის თავმჯდომარემაც. მათი განცხადებით, ტრაგიკული მოვლენაა, როდესაც ქართველი საკუთარი სახელმწიფოს ეროვნულ ინტერესებს უპირისპირდება. მათივე განცხადებით, ზურაბიშვილმა და ხიდაშელმა საქართველოს წინააღმდეგ მისცეს ჩვენება, რაც ქვეყნის ღალატია. ჯობელსონს რაც შეეხება ის პირველ რიგში არის Deep State-ის აგენტი და მერე არის დაფინანსებული ლობისტი. ხო, ორივე ერთად არის, მაგრამ პირველ რიგში ისიც არის, რა თქმა უნდა, Deep State-ის აგენტი, ისევე როგორც სალომე ზურაბიშვილი, თინა ხიდაშელი, ჩვენ ვიხილით თანამედროვე სერგო ორჯონიკიძეები გუშინ ვაშინგტონში, რაც ძალიან სამწუხაროა, ბუნებრივია, როდესაც ქართველი კარგავს სახეს, როდესაც ქართველი პირდაპირ უპირისპირდება საკუთარი სახელმწიფოს ეროვნულ ინტერესებს, ეს არის ბუნებრივია ტრაგიკული მოვლენა, თუმცა ეს არის მათი ტრაგედია. მე კომენტარს ამასთან დაკავშირებით ვერ გავაკეთებ. რაც ხარ მეგობარი აქტს, რომელიც სინამდვილეში იყო მტრული აქტი ქართველი ხალხის წინააღმდეგ, ჩვენი სახელმწიფოს წინააღმდეგ, ჩვენი ეროვნული ინტერესების წინააღმდეგ, საბედნიეროდ როგორც ირკვევა საბოლოოდ ჩავარდა, ეს რა თქმა უნდა ძალიან კარგია. ჩვენ იცით რომ გვაქვს კონკრეტული მიზანი, სუფთა ფურცლიდან კონკრეტული გზამკვლევით გადავტვირთოთ ურთიერთობები და განვაახლოთ სტრატეგიული პარტნიორობა ამერიკის შეერთებულ შტატებთან. ჩვენ ამის იმედს ვიტოვებთ, დანარჩენი არის დამოკიდებული თვითონ ამერიკის შეერთებული შტატების ახალ ადმინისტრაციას. ამ სხდომაზე კელი დეგნალის დანახვით მე მგონი ყველაფერი ნათელი გახდა. ერთადერთი ვინც უნდა დაეკითხა ამ კომისიას, თუ კი მართლა აინტერესებთ რაღაც პროცესების ახსნა, იყო ქალბატონი კელი დეგნალი. ის უნდა დაეკითხათ 2020 წლის პივიტის გაყალბების საკითხზე. ჩვენ დღეს ვიცით დადასტურებით, რომ ისვედმა გააყალბა პივიტი, ვიცით დადასტურებით, რომ USAID-მა იცოდა, რომ ეს პივიტი იყო ყალბი რიცხვები. 2020 წელს ისვედის NGO-ების ჩართვით, USAID-ის დაფინანსებით იგეგმებოდა ხელისუფლების დამხობა ძალადობრივი გზით და ამაში მონაწილეობდა ბევრი ადამიანი და დღეს ტრამპაც ამხილა ეს ყველაფერი. მეორე, ჩვენ რაც ვიხილეთ ანტიტრამპისტები, მათ შორის ადამიანები, რომლებიც სალომე ზურაბიშვილის სახით ამბობდნენ, ტრამპმა რუსეთის ჩარევით გაიმარჯვა, მოღალატეებს საქართველოს ისტორიაში ყოველთვის სათანადო ადგილი მიეჩინება. ეს ორი მოღალატე, რომელიც საქართველოს წინააღმდეგ, იმ ქვეყნის ზურაბიშვილის შემთხვევაში არა, მაგრამ ხიდაშელის შემთხვევაში ხო არის, იმ ქვეყნის, რომელმაც ის შობა და აღზარდა, ამ ქვეყნის წინააღმდეგ ჩვენებას რომ იძლევიან, აი ეს ორი მოღალატე თავის კუთვნილ ადგილს მიიღებს.